ხართონ, იმიტომ რომ აი ეგ მოვიტანე ჩემი, რადგან საპატრიარქო იყო ორი, ჩემთვის ძალიან ჩემი ოჯახისთვის საყვარელი ორი წიგნი. ეს არის ჩემი პაპის, პაპის მამის ლოცვანი. ვასილი მატაბელის ესეთი ლოცვანია. ასეთი ძველი ლოცვანია, რომელმაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა პირველად, როდესაც ვნახე ეს თქვენ ზარდახშაში ნახეთ ზარდახშაში ხო მაშინ და მაშინ გაჩნდა სწორედ არ ამ ინტერესის იძულებთან დაკავშირებით ეს ეთყობა რაღაც მარტო ინტერესი არ არის რაღაც დაფარული გენეტიკა სულიერიც ისედაც ალბათ და ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა შემდეგ იყო კიდე წმინდა ნაწილები. ეს ესეთივე ფორმით იყო ქალბატონო ქეთი? აი ესეთი ფორმით იყო კი, ეს არის ლოცვანი, ძალიან საინტერესო. Ну, გვაქვს კიდე წმინდა ნაწილები, ის არ წამოვიღე, იმიტომ რომ მაინც სახში უნდა ინახებოდეს. 12 წმინდა ნაწილია, ღვთისმშობლის ხატია. ეს რაც, ну, მოკლედ აი უფრო ისეთ წინაპრებს და ეს კიდევ არის სოთეშორის პაპაჩემის ვასილი მატაბელი, რომელმაც დაამთავრა თბილისის გიმნაზია, რომელიც ახლა უნივერსიტეტის შენობა იყო ეს გიმნაზია და წინ დიდი ხეები როა დარგული, მისი დარგულია ყვებოდა და მას როდესაც დაამთავრა ეს გიმნაზია, პაპას აჩუქეს ეს უკვე ახალი აღთქმა და რომელსაც ბავშვობაში მიკითხავდა და მიხსნიდა, იმიტომ რომ მაშინ გიმნაზიაში ასწავლიდნენ საფრთხოს ჯულს და ის კარგად ერკვეოდა იმ დროისთვის ამაში. მოკეთ ეს. თუმცა თქვენ როდესაც ეს დაიწყეთ ხატვა, მაშინ ტაძარში შესვლაც ეს ყველაფერი მაინც წარმოადგენდა კარგო პრობლემას და ეს მე მაინტერესებს, აი ჯვარი რომ გამოსახეთ ერთხელ აი ამაზე, ნამუშევარზე. ჯვარი რომელი და არა ეგ რაღაც ანგელოსები და ის რა იყო გამოსახეთ. ხო, არა, ეთყობა იცით არის ეს ჯერ მინდა ვთქვა რომ აი ამ წიგნებიდან გამომდინარე წამოვიდა მე ეს ხელნაკეთი წიგნები. თქვენ რო დამის აი ესეთი წიგნები, ეს არის ну, რაღაც რაღაც პერიოდზე მუშაობდი და ბიბლია იყო ეს უწმინდესაც კი მივართვი და ვაჩვენე, იმიტომ რომ ვეხებოდი ამ წმინდა წიგს და მინდოდა რომ ეჩვენებინა მისთვის და ეს იყო სიმბოლო საქართველოსი, აი დამწვარი გადაბუგულის საუკუნების ვიგაიარა და მაინც ქრისტიანობა როგორც შეინარჩუნა ეს სიმბოლო იყო. მაგრამ ეს ამჯერად ეხა უკვე ეს რუსთაველია რომელიც დავასურა თედა. ჯვართან დაკავშირებით ხო იყო ეს ჯერ კიდე მაშინ, ну ეს კომუნისტების დროს არ შეიძლებოდა ჯურის დარება. და ვიყავით 13-14 წლის, როდესაც იცით რაღაც ეთყობა, რაღაც ხო არც ვერც ხვდებოდი რა იყო ეს, მაგრამ ესე თამამად მეკეთა ჯვარინა. ეხა ხვდები რომ და დამალული იყოს არ შეიძლება, მაგრამ მაშინ ის მქონდა რაღაც. ხო იცით ახალგაზრდებს ეს აქვს. და ნუ რატო გიკეთია, არ შეიძლება, იყო მთელი ამბები, მე ლიტონიობაზე დავდიოდი თხოლმე სკოლის პერიოდში და ისიც მშობლებსაც ეშინოდათ, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა ახლა მაშინ ესე სიარული ეკლესიაში. მე ეს ნელ-ნელა უფრო თავისუფალი გახდა უკვე. აღარ იყო ისე შეზღუდული, მაგრამ რაღაც ის პერიოდი მაინც განვიცადეთ, ხო? ხელოვნებაშიც კი ეს სწავლების მხრივ ეს იყო მაინც ჯერჯერობით შემორჩენილი ის, რომ ჩვენ ახლა ვთქვათ მაინც უფრო რეალისტური მხატვრობით და უნდა ყოფილიყავით გვესწავლა რეალისტური ხატვა. აი მე მინდა კითხოთ ეტაპების შესახებ, ეს გარკვეული ეტაპები სტილს გულისხმობ, რომლებიც გაიარეთ თქვენ. ხო, ну ეს ძიების პროცესი იყო, როდესაც სწავლობდი ხიტა ქუთათელაძესთან, კოკი მახარაძესთან, სერგო ქობულაძესთან, ну ბევრი ძალიან კარგი პედაგოგები იყვნენ იმ პერიოდში აკადემიაში, რომლებიც ასწავლიდნენ და მე მათ უმადლი, რა თქმა უნდა. და ბევრი პერიოდი მქონდა აკადემიის დამთავრების შემდეგ, მქონდა ბულგაკოვის სერია, გრაფიკული სერიები მქონდა, მეტერლინგი ვიყავი მაშინ გატაცებული, ну ჩვენი პოეზია გალაქტიონი რუსთაველი მაშინ დაიწყე, შეიძლება ითქვას. შემდეგ თბილისის სერიები იყო, რომელიც სამწუხაროდ ბევრს აღარ ახსოვს.
დიდი ნამუშევრები, ზოგი 2 მეტრი, 2 მეტრი ნახევარი, დიდი ფორმატის ნამუშევრები იყო, სადაც იყო ერმაკოვის ფოტოების მიხედვით დახატული ძველი თბილისი. მაშინ ახლა როგორც ავარდ განაბირებული, ეს ფოტოები არ იყო, ის წიგნებიც არ იყო ჯერ დაბეჭდილი და ფოტოები ერთ-ერთმა ხელოვნებამ ცოდნემ მომაწოდა და იმის მიხედვით გავაცოცხლა ეს ფერში ეს ნამუშევრები. Да, ეს იყო დაკავშირებული იმასთან, რომ იქ ძალიან ბევრი ძეგლი, აი მაგალითად დაარბიეს კომუნისტების შემოსვლის ამ ბოლშევიკებმა, კინო რუსთაველის კინოთეატრი რო არის, იქ იყო კალოუბნის ეკლესია, რომელიც მე დავხატე რაღაც გულის ტკივილით, იმიტომ რომ ეს და იყო პარალელურად ამისა იყო კიდევ ეს ალბათ კიდევ იმიტომ იყო ჩემთვის ესეთი ძაფრად განვიცდიდი ამას, იმიტომ რომ ბაბუა ჩემი და მისი мама 37-ში გადაასახლეს. ბაბუა 24 წლის იყო. და მად აქ იყო, ესე იგი და პირველი ფოლიანტები, ანუ ძველი წიგნი, ძველი წიგნის ფურცლები წამოვიდა აი ბაბუას 37-ში რო გადაასახლეს მისი წერილებიდან. ანუ ბებიას ჰქონდა ეს წერილები შენახული, ხელნაწერები და რო არ მე რო გარდაიცვალა ბებია, ვიფიქრე რომ ამას შევინახავთ ხო და ესე ჩავაკარი და აი ესე დაიბადა ეს პირველი ფოლიანტი. ფაქტურად ახლა რო ვფიქრობ, ყველაფერი ეს განცდიდან. რა თქმა უნდა. მოდის და ესე გრძელდება. რა შეიძლება ვეფხვის ტყაოსნის თემას ინტერესი აი როდიდან გაჩნდა ეს? ხო, აი ვეფხვის ტყაოსანიც, ნუ იცით, ეხა გუშინაც ვათვარიელებდი ხომ ეს უბრუნდები, ვკითხულობ რაღაც ეს მე ვთვლი, რომ ეს ჩემთვის ეხაც არის რაღაც შემეცნების სწავლის, იმიტომ რომ ეს მართლა როგორც რუსთველოლოგები ამბობენ, ეს არის წაუკითხავი ჯერ წიგნი და საუკუნეები უნდაო, ჯერ ვიქტორ ნიუზეძე ამბობს, რომ ბევრი მეცნიერული შრომაო, რომ ეს წიგნი ბოლომდე შევისწავლოთო და გავიგოთო ბოლომდეო და ესეთი რუსთველოლოგები, რომლებიც ძალიან ესე ღრმად სწავლობენ ამ ვეფხვის ტყაოსანს, ნუ შეძლებს და გვარად გამიჩნდა ეს ინტერესი და ვეცნობოდი როგორც შემეცლო და ის რაც ჩემთვის მხატვრისთვის იყო საინტერესო, იმას რაღაცნაირად მე ვაფორმებდი, ან ვხატავდი, ან მე ეს ფოლიანტებში ვძერწავდი ხელით, მე ეს იწვებოდა ეს ტექნიკა თვითონ კერამიკას, კერამიკის შექმნასაც აგავს, იმიტომ რომ იწვება ეს როკეთდება და მე თავიდან მე კიდე მუშავდება, კიდე რაღაცები წარწერები ჩდება იქ. აი მაგალითად თუნდაც აი მაგის შექმნას რა პერიოდი ჭირდება ქავთან კიდე? იცი რა, როდესაც უკვე რაღაცას იპოვი, ვთქვათ, ნუ შენი სტილი შეიძლება თქვენ ამბობთ, ან ინდივიდუალური ესეთი ხელწერა, ხო? მე უკვე ეს ჩქარაკეთდება უფრო, რა თქმა უნდა, მაგრამ სანამ აი ამ გზას გაივლი, იმიტომ რომ აი ხო გეუბნეთ, აი ბევრი, ბევრი პერიოდი მქონდა, სანამ აი აქამდე მივედი და მე არ ვიცი, ახლა კიდევ ვცდილობ, რომ ეს კიდევ განვავრცო და სულ სხვა ფორმაში გადავიყვანო. Ну, მე მაქვს კიდე დიდი სამწუხაროდ ახლა წავიდა საქართველოსთან ის წიგნი, დიდი ვეფხვის ტყაოსანი გავაკეთე. ფოტოც არა მაქვს ჯერჯერობით ისე გადაღებული, რომ ჩვენებინა თქვენთვის და გრძელდება ეს მუშაობა. რა თქმა უნდა. არათ კერძო კოლექციაში, მუზეუმში არის დაცული ნამუშევრები. აი თუ არის ესეთი ნამუშევარი, რომელიც ერთია და ის მხოლოდ თქვენთან არის. კი, რა თქმა უნდა. რამდენიმე, მიუხედავთ იმისა, რომ ახლა თქვენ თქვით, რომ ბევრგანი არის ჩემი ნამუშევრები. ქვეყნის ფარგლებს გარეთ. დიახ, რა თქმა უნდა, გარეთაც და საქართველოში. ჩემთან არის ისინი, რომელსაც ვერასოდეს ალბათ ვერ შეველები. ის ალბათ ის ნამუშევრები, რომელიც ეს ეტაპობრივია, ვთქვათ, რომელსაც ვეღარც გავიმეორებ, ან რაღაცას ძალიან ისეც მაგონებს, ან ძალიან მიყვარს, თან თუ შევეჩვია ნამუშევარს, ის მე ძნელად თუ გააჩუქვი ან გაყიდი, არის ეს მომენტი ხო შეჩვევის რაღაცა, აი ეს მუშაობს შენთან და
Սանից խշիրը ծիղեպ տկոյնց դա բատանիկի է, ծակոլ մոգվետո խոնի զիպև շիմորնեց է լովաս, տկոյնի շեմոք մետեպիտ, իմ ասրասոս տկոյն կմնիտ, շեմ դեկ է ստիլով թրոմ սխո ադամենևց ես տարեխմարով տկոյնի շեմոք մետեպիտ, Աղութիլ է բելից արիտը մեր ձալեն մի խարի է խոլմերով, դա ախլովիտ վիցիր իրտույս կեծ տեպա ես դա, իս հացուպրով մեծ գավակ ետեպտա ես հետ կլմոք պետ գամոպ են էպս դա միտուպրով կատեսի իկնեպա չույն թույնած դա, սխույս թույնած Կաղ ընկետիր, համդույն մեծ ուչի չույն շեմուկ վերտեպը, շեմ տեկիս տումարի գադացեմ ես, կաղոգ սրատիսև սաղոբարս, թա շեմուկ մետը բիտ մովի դայիս չույն թանդա, կաղոցնով սամգոլովերս, համդույն մեծ ուչի շեմուկ վերտեպը, մ Կանուրդուտ կատացեմը ստուդի է շեմուկ ուերտա պերպցարի խատունակ ոգեպաշուրի, մոգեսալ մեմ է դրորիքշի, մատլուպաս մոգախսանիվտրով մի խատ կատացեմը շիմոնեց է լովաս, ռոգործույցի գամոպենիստու սեմզատ է բիտ։ Իպետ են այխակ գուակ չվեն արդ ստուդիա սում խեմզխան է լոպուկ ու է աթիցելի է, մի աթիցելի է, ուպրս ծորած ծորածրում գանմարդով, ես արդ ստուդիա իմ դենատ բավշո բիրտույս միսաղեպի է, իմ տրով չվեն թան արիս սաբավշո թեմատիկա կերարիս, առամը դա ակադեմի ուրիս ծավլեպա, խվելա չվեն թան վինց արիս, ակադեմիաշի իրիցխեպը խովոլցուս անգրանդի, դա պինասեպ ձանք արգի բավշովի արյան, ռոգործ խովս էխա արստուտեիս կամոպենը արիս ոզդարվաշի, անու խվալ սամսահած է, կախսնա խտեպա, խատվարդակ ավջրիս սագամոպենո սիրցեշի Ես էգի արյան աթի թորմետի, թոտխմետի, թխոտմետից լիս բավշովի, արյան ակադեմի ստուդենտը բիպիրվելի մեր մեր սամեր կուրսիտա բակալավրի է դամթարեպուլեպի եխարո դիպլոմզի արյան։ Հոյալ արյան չեմ գազդիլ է վիրոյիտկույանդա, չեմ պերսոնալուրի կամոպենևի, թերտմետ իմ կոնդա, պերսոնալուրի մեթորմետ ես ուակատեպ, ալբտ մուզեշի գավակատեպ, դա ծխրամ կոնդա չգուպուրի, այս արդստուդիս գարդադա, արդստուդիս Հեզտղովի ծակարտոլշի կիտի արսեմով են կարգի խալխիրով, խոլավեր սագամոպենոս իրձեշի պուլս արգախտևին է մեն։ Հատ չէ խեպա գամոպենս, ամբովտի համդենի մեկ գամոպենը չամոտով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 
რაღაც გარკვეული საათები, შეიძლება 10-12 საათი ვხატო. შემდეგ იქნება ის, რომ ყველა ეს ჩვენი მხატვრები, ვინც უკვე ასაკოვანი ხალხია, იგივე ჩემი გივითოიძე ხშირი სტუმარია ჩვენი ოჯახის და ზურა სამხარაძე ჩემი მამობილი იყო გარდამეცვალა სხვათა შორის 31 მაისი 40 და ძალიან წუხვარ ამაზე და მათი გაზდილი ვარ
Shalva Matvashvili khshirat iqo chveni stumari da tsnobili khalkhi es chveni tsotskhali legendebi modiodnen da meubneodnen kritika iqo bevri chemso ojakhshi aris rogots muzeumi ძირიდან ჭერამდე სულ ნახატებია, მაგრამ რასაც ვქმნი, ადგილზევე მაკრიტიკებენ და შემდეგ მინდა უკვე მასშტაბური კრიტიკა. თუ კრიტიკა არ იქნება, არ გაიზრდები როგორც მხატვარი, არ შეიძლება ჩაიკეტო რაღაც სივრცეში. ტილოც სივრცეა, თვითონ ჩვენი სახელოსნო სივრცეა, მაგრამ თუ ადამიანს არ ექნება ამის ხახთან გამოტანის საშუალება, ეს იგი ის არის ან სუსტი, ან ეშინია, აუცილებელია გაზდა ხდება, მხატვრობა არ არის ისეთი რაღაცა, რომ რაღაც ეტაპზე რაღაცა დაიზუთხო და აიქ დამთავრდა. ეს ყოველთვის ძიების პროცესია და ეს ძიების პროცესი ზუსტად ჯერ ნაშრომში გეცვლება, ეს პერსონალურია თუ ჯგუფური გამოფენები. ნაშრომს ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ბატონო კეთი, რა ხდება იცით, რომ კრიტიკა არის ზოგჯერ მეტი, ზოგჯერ ნაკლები და აუცილებელია მხატვრისთვის. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობა ჩვენთვის ჟანგბადია. ვინც არაკეთებს, მე ვფიქრობ, რომ სუსტია. ან ეშინია. იყო ესეთი პერიოდი, როდესაც ხო, როდესაც ამბობდა ჩვენი წინათაობა, რომ სიკვდილის შემდეგ უნდა მოაწყო გამოფენა და ესე. ჩვენ ვიყავით თაობა, რომელმაც ძალიან ისე ინტენსიურად დავიწყეთ გამოფენების მოწყობა. გამოფენები კატალოგები. მე მგონი გამოფენას რო აკეთებ, ის პროცესი უკვე მუშაობის პროცესია, ხო? ამას ამბობთ თქვენ. რა თქმა უნდა, უკვე მუშაობის პროცესია. და შემდეგ ეტაპზე გადადიხართ. კი, უკვე აბსოლუტურად სამჯერ შეიცვალა ჩემი ტექნიკა. მუშაობის სტილი აბსოლუტურად ყოველ ეტაპზე რაღაც ახალს ვეძებ ძიებაში ვარ. რას ნიშნავს სამჯერ შეიცვალა უფრო განგვიმარტო? აი ტექნიკურად სხვადასხვანაირად მუშაობ და ნელ-ნელა განვითარება, ეს ხელოვნება არ არის, შეიძლება ბოლო ეტაპზე ვიყო 90 წლის და სულ სხვა მიმდინარეობას მივყვა, ხო ეს არა, იცვლება ადამიანი, იცვლება ხასიათი, ყალიბდებით სხვადასხვანაირად და ჩვენ ხასიათი თუ არის ისეთი მომენტი, რომ ჩვენ ვართ თქვა ცუდ ხასიათზე, ეს აღიბეჭდება ჩვენ ნამუშევრებზე. თუ ვართ კარგ ხასიათზე, სულ სხვა განწყობა აისახება, განწყობა და თვითონ პიროვნება აისახება ჩვენს ნახატებში. ჩვენ ვერ მოვიტყუებით, იმიტომ რომ ჩვენის ვართ რაც ვართ. ეს ხოსია. აბა და. ფოსი ხატვარია. მე ძალიან მიყვარს ადამიანი. თავის გამოფენაზე არ მიდის ხოლმე, ამბობს რომ ის უკვე ის არის რომ წარმოადგენავ ნამუშევრებს, ის ყველაფერს ამბობს ჩემზე. ანუ მე რაღაც აჭირო. არა, საჭირო იყო რომ კრიტიკა აუცილებელია. მე ურთიერთობა ის ყველა ჩემი ვინც მოდიან ხატრები ყველა მიყვარს და წელიწადში ერთხელ მეთქი ან ორჯერ ერთმანეთს ხო უნდა მოვეფეროთ. აი ეს მომენტია, შეკრების მომენტი. აქ უკვე მასშტაბურ ხასიათს რო იღებს და ეს სამეგობრო წრე ჩვენი ხატრების არა გვაქვს ის საშუალება, რომ ყოველდღურად ერთმანეთში მისვლა მოსვლა გქონდეს და ეს ერთადერთი საშუალება ურთიერთობის და იქ რო არ მივიდე მოვკვდები ალბათ. ბავშვებთან დაკავშირებით ბავშვების გამოფენებსაც აწყობთ. ეხლა არის ჩემი მოსწავლეების გამოფენა. უკვე 10 წელია ჩემი არც სტუდია ძალიან სერიოზულად მუშაობს. თუ რამე ქანდაკება არსებობს აკადემიური აკადემიაში, ყველაფერი მაქვს ჩემ სახელოსნოში და კლასიკაზე მიმდინარეობს ჩემთან მუშაობა. ბახი, მოცარტი, რახმანინოვი, შოპენი და არ არსებობს რომ გაითიშოს კლასიკა და შტრიხი გაავლოს ბავშვმა. ვეღარ ავლებენ, იმდენად მიჩოულები არიან. აი სხვა სიტუაცია, მესამე განზომილებაში გადადიან და ითიშებიან სამყაროს. ასაკობრივი ზღვარი როგორია? არა, ასაკობრივი ზღვარი არ არის. ბავშვი შეიძლება ხატავდეს როგორც რუსუთან პეტიაშვილი 5-6 წლიდან და შეიძლება 27 წლის ასაკში დაიწყოს როგორც ვან გოგმა, მაგრამ ხატრობას არ აქვს ასაკობრივი ზღვარი. თუ ნიჭიერი არ არის ბავშვი, არ ვიტოვებთ, იმიტომ რომ ერთი ბავშვი 10 ბავშვის თოლფასია, ჟიმონივით გამოწურული გამოვდივართ, ხო ესეა, მაგრამ იცით რა არის? აი თუ ნიჭიერი არ არის, რას ნიშნავს ესეც, რომ აი ბავშვი მოვიდა და რა არ გამოხატა? აი ყველაფერში ნიჭიერი ხომ არ იქნება? აი როგორ ხდება მიღება, მაგალითად მოვიდა ბავშვი, მოიყვანა შობელმა ბავშვი, აი როგორ უნდა დაადგინოთ რამდენიმე წუთში ეს ნიჭიერია თუ არა? ნიჭიერი არა, შეიძლება რამოდენიმე. რა უნდა დაახატინოთ თუ რა? რამოდენიმე ლექციაში. ერთ ცხოვრებაში ერთხელ მქონდა ესეთი შემთხვევა, ბავშვი დადიოდა 2-3 კვირა და ვერ ვასწავლე სიტყვა დავამუშავოთ. გავაფერადო მას. დაამუშავე, დაწერე შვილო. და გავაფერადო.
Мы когда эти моменты гуакушен. Мопарули без тони. И теперь медси дихание. Давам тавре туре. Когда мы узда утхит лиса сакиден, сурагат мы интересеб дам бабша бит танур тирто бада. Нуша обди, тули ахода. Эха эти самит листин гайхсна школа лицеум музикалури. Садат далиан кхова. Калба то мы манена то идешумаро. Икнебо рагат хату из какоти леви чаутарото. Да меда сопак интурашвили. Хатвари хтнот тамарварвари цеста. Ми веди да ну из павше биром лебит. Сартот ну ничери, адан ничери. Абсолютурат арико ак из кола схварамея. Рота модис хату азесаст аулеблат, эс ткэнни процесси экс хва моменте. Магам сколаши, унда конда, и самоцана рой амбавшоеб сухолас, агац наират гамо эмжгэвна бинатис. Амбавшоеб моменте энергия. Хо, хо, да джалиян исет саинтересо, и хомито бавшоеб моменте ар хатав да саэртот да. Ис вин титулебода ро хатав да, и матат даэц и аэс, да упро гидават гаастрэ. Амито май сколаши ауцилебели, аро сухолар агац наират эс бавшоеби გახსნა და რაღაც გზაზე დააყენო. Ის შეიძლება სულ არ გამოვიდეს მხატვარი, მაგრამ მაშინ დარჩება ის. Რა თქმა უნდა, მაგის თქმა მიდეთ. აუცილებლად დარჩება ის და მე შეიძლება ოჯახს შექმნის. ახლა რამდენი მოსწავლე მყოლია. Ოჯახი აქვს უკვე, უკვე ის სახსაც ხანაირად აწყობენ, ბავშვებსაც უფრო გემოვნებით ზიდიან ისე რომ აი წინათ რო იყო ესე რომ ასწავლიდნენ მუსიკას და ხატვას ბავშვობიდან ეს ძალიან კაია მაგრამ როდესაც მე უკვე მოდის თქვენთან თქვათ როდესაც უკვე პროფესიონალური უნდა იყოს მაშინ იქ რა თქმა უნდა იყოს ის რასაც თქვენ ამბობთ ანუ სკოლაში უფრო ის სკოლაში უნდა მომზადებული უნდა მოვიდეს ხო და გახსნილი ბავშვი ხო Академия, ცოტა ძნელია თუ ბავშვი ნიჭიერია, ვერ მიყვება, ის უკვე თავისუფალ დროს მიცნახულობს და ამიტომ აი ეს გადაბმა უნდა იყოს, აუცილებლად. Რამდენი დატვირთული გრაფიკი აქვთ? აბიტურიენტები კვირაში 4 დღე არიან და ჩვეულებრივ პატარა ბავშვები კვირაში 2 დღე. Магам схода схватрос, я хапатера бавшута на абитуриент. Сверда схода академии студентов, ведь тати анчем тани митро академии сален сота сате бия и медиа шеиц лева. Та и каури бавшу писал тати анчем тани. Ай да чехе бат коншема коде баса ганам дит сами периоди кавиари. Рум куит хат конкрет уат ромели ра периоди би го ес техника ше сруле би сум хрива цайра раши сруле бата ес намушел. Ме импрессионисива. Маграм рахтеба техникури განვითარება ხდება ყველა ეტაპზე, ყველა ასაკში. Მე უბრალოდ ეხლა მარტო მასტეხენში ვხატავ. Იყო პერიოდი, რომ მასტეხენს საერთოდ არ ვიღებდი ხელში. Ეხლა უკვე ძველი ნამუშევრები ბევრი გადავწერი, აღარ მომწონს. იცვლება გემოვნება, იცვლება ხასიათი, იცვლება ასაკი. Упро სხვა ურთიერთობები ხდება შენ თავთან მიმართებაში. Ბრძოლა გაქვს შენ პიროვნებასთან. Ჩამოყალიბების პროცესი სხვა არის. Საკუთარი მეს პოვნის პროცესი კიდევ სხვა არის და ხახს რა დაანახო რო გინდა ის კიდევ სხვა არის და მე პატარა 16 წელს ვიყავი აკადემიაში რო ჩავაბარე 21 წლის ასაკში დავამთავრე მე ასპირანტურა მე აკადემიაში დავჭი 93 წლიდან არ გამოსულა აკადემიიდან მაგრამ ეს ზრდის პროცესი ალბათ დამეტყო კიდე ნახატებში და ხა უკვე 35 წლის ვარ 36-ში და აღარ უკვე შეიძლება კიდე შეიცვალოს ჩემი там რა მაინტერესებს მე ყოველთვის მაინტერესებს ეს და ბევრს ვეკი ბევრჯერ დამისვიეს შეკითხვა მithumetas პედაგოგებისთვის აი გარდამავალ პერიოდში როდესაც ბავში ხატავს თქვათ თავისი იმითი წარმოდგენით ანუ საოცრებას ვაკეთებენ თქვათ აი მე რა ხდება ხوار გაქვს ესეთი რაღაც პრაქტიკულად მაინც რომ აი მე ამას რო კარგავენ ამ წარმოსახვის იმას ძალიან უჭირთ გადასვლა თქვათ და აი რეალურულად ან ნაწარმოების და ხატვა ან ფიგურის და ანებებენ ხატვას თავს. აი ხო არ ქონია ესე. დიდი მნიშვნელობა ჩემთან ისეთი გარემოა ეს ნახატები.
ჩემი შექმნილი ქანდაკებები, ყველაფერი ეს კლასიკური მუსიკა, ყველაფერი აკადემიური ეს ის და აკადემიურად ვასწავლი. პარალელურად კოპიებს ვაკეთებინებ. პარალელურად პლანერებზე გამყავს. მათთვის სახალისოც არის და ენატრებათ ის საათები, რომ მოვიდნენ და დაჟნენ და ურთიერთობა არ არის. სულ სიჩუმეა ყველა უსმენს კლასიკას და ყველა მუშაობს. საათებს იცვლიან მშობლები იძახენ. ამიტომ გარემოს დიდი მნიშვნელობა. შეიძლება დაასვა როგორც წვდიადია გამოკეტილ სივრცეში ბავშვი დაუდო ნაჭრმორტი და ვერ დახატოს. გააჩნია რა გარემოს უქმნიან ბავშვს. და ყველა ბავშვთან ხარ ინდივიდუალურად უნდა მიუდგე და ყველასთან ხარ მეგობრული ურთიერთობის და ყველა ბავშვი სხვადასხვა ხასიათის არის თან ეს პატარებიც. ეს გარდამავალ, გარდატეხის სასახში კიდე სხვანაირები და ყველას იმდენად უნდა შეუწყო პედაგოგი აყვარებს და აძულებს ყველანაირ მიმდინარეობას. მე საგონის უყალე შეყარებული. ხო და ამ ჩემს გარემო შეკვლილი რომ რა ვიცი ალბათ ჩემ დასაყურება ძალიან. ცათო ეს პედაგოგიც უნდა იყოს ისეთი მაესტრო რომ შეძლოს. მარტო თქო რამდენი პედაგოგი ყავთ სულ? ვინც ასწავლის? ხატო ფერწერა მარტო მე ვარ. და ისე ბეჟანი სულხანიშვილი თუ ვინმე უნდა ქანდაკება ის ბატიკა თუ ვინმე უნდა მაიათო იცე და ეს ისე ხატვა ფერწერა მე. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მე წარმატება გისურვოთ, როგორც ახლა ამ გამოფენაზე, რომელიც ეწყობა, ასევე პერსონალურ გამოფენებშიც. მადლობთ კიდევ ერთხელ.